ინტელექტუალური შეჯიბრის პირველი ტური სამი დღე გაგრძელდა. თამაში ოზურგეთის საჯარო და სასულიერო სკოლის მოსწავლეები იღებდნენ მონაწილეობას, რომელიც კითხვა-პასუხის რეჟიმით საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობდა. შეჯიბრის კომპეტენტური ჟიური ადევნებდა თვალყურს და პირველი ტურის გამარჯვებულები შრომის, ნაგომრისა და გურიანთის საჯარო სკოლის გუნდები გამოავლინა, რომელიც განახლებულ ტურნირში 7 ნოემბერს ერთმანეთს დაუპირისპირდებიან. სახალისების მიზნით ჩატარდება იმედის ტური, რომელშიც დამარცხებული გუნდები შეხვდებიან ერთმანეთს და მასში გამარჯვებულები მეორე ტურის კონკურსანტებს შეუერთდებიან. დასკვნითი ფინალური შეხვედრა ადამიანის უფლებათა დაცვის დღეს მიეძღვნება, რომელიც 10 დეკემბერს გაიმართება. დღეს ჩატარდა ინტელექტუალური კონკურსი, რასადროდის გუნდებს შორის ჩვენ გავიმარჯვეთ. სამი გამარჯვებული იყო და მადლობა მინდა გადავხადო ყველას, მშვენიერი იყო. გახარებული ვარ ძალიან, ველოდები შემდეგ ტურს. ფინალურ თამაშები, რომელიც ჩატარდება 10 დეკემბერს, ეს დღეს ჩვენ სპეციალურად აგვიჩიათ, იმიტომ ამ დღეს არის ადამიანის უფლებათა საერთაშორისო დღე და ჩვენს კითხვებში ძალიან ბევრია, რომელიც ეხება წესებს, კანონებს, სხვადასხვა შინაგანაწესებს, თვითმმართველობასთან დაკავშირებული შეკითხვები და ისტორიული შეკითხვები და ამიტომ დაუკავშირეთ ეს თემატიკას.